არსებობს პირველი პირის ინიციატივაზეა და ავტორიტეტზეა დამოკიდებული ყველაფერი. არ არსებობს, რომ ვინმე რამე მოგცე შენ და ასეთი სტრატეგიული ობიექტები აგაშენებიოს, რაც ვასილ მჟავანაძის დროს აშენდა. ჰესები მთლიანად მაგის დროს აშენდა, ეს ფილარმონიები და რაც გვაქვს და სასახლეები ვასილ პავლოვიჩის დროს, რაც გავდა ფოთის პორტი ან ბათუმის, ყველაფერი მაგის დროს აშენდა, კოლხეთის დაშრობა, ყველაფერი იყო ვასილ პავლოვიჩის დროს დაწყებული. ეპოქას ყავდა ღირსეული ლიდერი და ღირსეულად დაამთავრა, ცოტა ადრე გაუშვეს, იმიტომ რომ ვერ მოითმინა იმ ხალხმა, რომელსაც თანამდებობა სხუროდა, რომელიც ჩასაფრებული იყვნენ რაღაცაზე, ისეთ სისულელეებზე, და რა არ დააბრალეს. ეს იყო უწესიერესი ოჯახი, მე ეს ვიცი, და ეს იყო თვითონ დიდი პიროვნება იყო, და ეს ვიღაცების დახმარებით, მოსკოვის დახმარებით, რა თქმა უნდა, ვასილ პავლოვიჩი ძალიან ადრე გაუშვეს დასასვენებლად. იბო, მაგრამ მთავარი რაც იყო, რო ჩამოდიოდა, არავით არი ყველას უყარდა. მე რამოდენიმეჯერ მინახია საირმეში მაგი ჩამოსვლა, ეს იყო ზეიმი, ვინც იქ ქართველები ისვენებდნენ და საერთოდ. იბო, ეს იყო დიდი, აი ასეთი პიროვნება იყო თქვენი მოგვარე, თქვენი სისხლდახორცი ვასილ მჟავანაძე.